გამარჯობა. ამ ვიდეოში ვისაუბრებთ ემანუელ კანტზე, რომელიც დაიბადა 1724 წელს კიონინგსბერგში, ახლანდელ კალინინგრადში. ახლა არის რუსეთი, მაშინ იყო პრუსია. იყო გერმანელი ფილოსოფოსი, რომელიც გახდა ერთ-ერთი ყველაზე გავლენიანი ფიგურა თანამედროვე დასავლურ ფილოსოფიაში. კანტის მშობლები საკმაოდ ღარიბები იყვნენ. კანტის მამა მხოლოდ უნაგირებს აკეთებდა. კანტს ფული ფაქტობრივად არ ჰქონია. ეს ყველაფერი მანამ გაგრძელდა, სანამ იგი 50 წლის არ გახდა და აი მაშინ უკვე დაიწყო ფულის გამომუშავებაც. თუმცა სიმართლე ითქვას, მისი ეს სიღარიბე იმდენად არაწუხებდა კანტს, რამდენადაც სავარაუდოდ მე და თქვენ შეგვაწუხებდა. ხო, და დაუბრუნდეთ იმ დროს, როდესაც 50 წლის გახდა, მას მიანიჭეს პროფესორის წოდება და ხელფასიც დაუნიშნეს. მისი მშობლები საკმაოდ რელიგიურები იყვნენ და საკმაოდ მკაცრნიც. მოგვიანებით ცხოვრებაში თავად იმანუელი საერთოდაც არ იყო რომელიმე კონკრეტული რელიგიის მიმდევარი, თუმცა ხვდებოდა თუ რამდენად დიდ როლს თამაშობდა რელიგია მისი მშობლების ცხოვრებაში, მაშინ როდესაც მათ ასეთ სიდუხჭირესთან უწევდათ გამკლავება და ამას ყველაფერს სწორედ რწმენით ახერხებდნენ. შესაბამისად ხვდებოდა თუ რამდენად გამოსადეგი იყო რელიგია ადამიანის ცხოვრებაში. ახლა რომ ვთქვათ, რომ კანტი საკმაოდ სიმპათიური ან რამენაირად მიმზიდველი ადამიანი იყო, უნდა მოვიტყუოთ. არ იყო. თუმცა სოციალიზაცია ძალიან უყვარდა და გამოსდიოდა კიდევაც. მისი თანამედროვე კოლეგები კი აკრიტიკებდნენ მას, რადგან იგი თანამედროვედ, რომ ვთქვათ, წვეულებას არ მაზავდა. როდესაც საბოლოო ჯამში ეშველა და საკუთარ სახლშიც დაიწყო წვეულებების გამართვა, ჩამოაყალიბა რაღაც წესების სია. ანუ ამ წესებს უნდა დაქვემდებარებოდი საიმისოთ, რომ კანტის სახლში ისევ და ისევ თანამედროვენით, რომ ვთქვათ, გეგულავა. წვეულების დასაწყისში იგი აძალებდა მის სტუმრებს, რომ ერთმანეთისთვის გაეზიარებინათ თუ რა იყო ახალი მათ ცხოვრებაში იმ მომენტში. შემდეგი ფაზა იყო დისკუსია იმის შესახებ, თუ რას აირჩევდნენ სტუმრები და თავად კანტი მნიშვნელოვან განსახილველ თემად. და დასასრულს უნდა ყოფილიყო ისეთი ფაზა, სადაც ყველა გაერთობოდა. ღლიცინი ცეკვა, სიმღერა, რომელიც გაგიხარდებათ. ეს ბოლო ფაზა იმიტომ იყო ბოლოში და ასეთი ფაზა, რომ სახლში ყველა წასულიყო ბედნიერი ან მხიარული. ცხოვრობდა რა საკმაოდ მნიშვნელოვან პერიოდში, რომელსაც ეწოდებოდა განმანათლებლობის ერა. თავის ესეში თუ რა არის განმანათლებლობის ეპოქა, კანტი გვიხსნიდა, რომ ამ ეპოქის განმსაზღვრელი თვისება არის სეკულარიზმის ზრდა. ინტელექტუალურად ემანუელ კანტი იყო მომხრე ქრისტიანობის როგორც რელიგიის დასუსტებისა. თუმცა პრაქტიკულად იგი შეშფოთებულიც იყო ამ ტენდენციით. იგი საკმაოდ პესიმისტური შეხედულებების იყო ადამიანის ზნეობისადმი მიდრეკილებაზე. სჯეროდა რა, რომ ადამიანები ვართ მიდრეკილნი ბოროტებისა და კორუფციისაკენ. ეს ჩვენი ბუნება არის. და ამან განაპირობა მისი ცხოვრების ყველაზე მნიშვნელოვანი ნაშრომის თემა. ზებუნებრივი ძალის ჩანაცვლება ლოგიკური აზროვნებით, რომელიც სწორედ ისეთივე კეთილსინდისიერი იქნება, როგორიც აი ზებუნებრივი ძალა. ანუ ღმერთის ჩანაცვლება მხოლოდ აზროვნებით. კანტმა რელიგიის შესახებ მისი აზრები დაწერა მის ნაშრომში, რომელსაც ერქვა რელიგია მხოლოდ აზროვნებისა და ლოგიკის საზღვრებში, სადაც წერდა, რომ ისტორიულად ცნობილი რელიგიები ძალიან ბევრ რამეში ცდებოდნენ, განსაკუთრებით კი იმ ნაწილებში, სადაც მეცნიერულ დასკვნებს აკეთებდნენ. თუმცა ყველა მათგანი იყო ფაქტობრივად ფიქსირებული იმაზე, რომ რაიმე სახის ეთიკური ქცევები ექადაგა თავისი მრევლისთვის, რომ ჩარჩოებში ჩაესვა და ზღვარს გადასული იმათ არაფერი იკეთებინათ. ახლა ემანუელ კანტთან მე რამოსატანი ვარ, თუმცა ფაქტობრივად ყველა რელიგია, რომელიც ასე თუ ისე შემისწავლია ან წამიკითხავს, ყველა მათგანი ქადაგებს მეტნაკლებად დისციპლინას და ისეთ დისციპლინას, რომელიც ნებისმიერ ადამიანს ასე თუ ისე ცხოვრებაში გამოადგება, იმიტომ რომ დისციპლინა არის წარმატების პირველი გასაღები ყველა ადამიანის ცხოვრებაში. თუმცა ეს მხოლოდ ჩემი დაკვირვებაა და კანტი საუბრობდა მხოლოდ ეთიკაზე. ამ აზრმა შთააგონა სწორედ კანტს ის იდეა, რომლის გამოც არის ყველაზე ცნობილი დღეს. ამ იდეას თავად დაარქვა კატეგორიული იმპერატივები, რომლის პირველი ფორმულაც შემდეგნაირად ჟღერს: მოიქეცი მხოლოდ იმ მაქსიმის მიხედვით, რომელსაც ისურვებდი, რომ გამხდარიყო საყოველთაო კანონი.
მოიქეცი ისე, რომ კაცობრიობა როგორც შენი სახით, ისე ყოველი ადამიანის სახით მიგაჩნდეს მიზნად და არასაშვალებად. აქვე ხაზს გაუსვამდი პირადად ჩემი აზრით, არ არსებობს კაპიტალისტი, რომელიც ამ ფორმულას საერთოდ რამე დაგდებს. რას გულისხმობდა ამით კანტი? ეს არის მოკლედ, თუმცა ჩემი აზრით საკმაოდ რთულად ჩამოყალიბებული წინადადება, რომელიც ფაქტობრივად საფუძველი იყო აბსოლუტურად ყველა ცნობილი ისტორიული რელიგიის ეთიკური ნორმებისა. დაახლოებით ისეთი წესი არის, რომელიც სავარაუდოდ აქამდეც ბევრჯერ გაგიგიათ, მოექეცი სხვას ისე, როგორც ისურვებდი, რომ თავად მოგექცნენ. კანტი გვთავაზობდა საკმაოდ ეფექტურ ხერხს საიმისოდ, რომ შეგვემოწმებინა მორალურობა საქციელისა. როგორი იქნებოდა ის პრაქტიკაში, მაშინ თუ შენ იქნებოდი მსხვერპლი აი ამ კონკრეტული საქციელისა. მაგალითად, ამით დანაგვიანების რეკლამას არ ვაკეთებ, თუმცა სავარაუდოდ ძალიან ბევრი ადამიანი ანაგვიანებს და პირობითად არ შეგიძლიათ არსად წაიღოთ თქვენი ნაგავი და გადაწყვეტთ, რომ ქუჩაში გადააგდოთ. რაც საკმაოდ ცუდი საქციელია იმ თავითვე, როდესაც ეს ჩაიდინეთ, თუმცა თუ მხოლოდ თქვენ გადააგდეთ, რაღაც კატასტროფული შედეგი ამას არ მოხვდება. მაგრამ წარმოიდგინეთ ახლა, რომ ყველამ, ვინც თბილისში ან საქართველოში საერთოდ ცხოვრობთ, გამოვედით ჩვენი სახლის წინ და ყოველ დღე ვყარეთ ნაგავი. საბოლოო ჯამში ხომ საშინელება იქნება? ასე რომ შენი მოვალეობა არის, რომ არ გადააგდო ის ერთი ნაგავიც კი, არ დააგდო ქუჩაში, არ დაანაგვიანო არც ბუნება და არც შენი ქალაქი, რომელშიც ისევ შენ უნდა იარო და მერე იმ ნაგავში შენ თვითონ გიწევს უხერხულად გადაადგილება. ან წარმოიდგინეთ, რომ რაღაც ურთიერთობაში ხართ, რომანტიკულში რა თქმა უნდა. თქვენ ღალატობთ თქვენს მეორე ნახევარს და მან ამის შესახებ საერთოდაც არ იცის. თქვენი ურთიერთობა ჩვეულებრივად გაგრძელდება და საერთოდაც ვერც ვერაფერს ვერ ეჭობს თქვენი მეორე ნახევარი. თუმცა თუ კატეგორიულ იმპერატივს გავითვალისწინებთ, მაშინ თქვენ სწორედ ისევე მარტივად უნდა შეხედოთ იმ ღალატს, რომელიც შეიძლება ჩაიდინოს თქვენმა ნახევარმა იმავე ურთიერთობაში, რომელშიც თქვენ იდენთ ამ ღალატს. და თუ ეს იდეა არ მოგწონთ, მაშინ არც თქვენ უნდა ჩაიდინოთ იგივე. ასე რომ კატეგორიული იმპერატივი არის საკმაოდ კარგი ხერხი საიმისოდ, რომ თქვენს მიერ ჩადენილი დანაშაულის შედეგები გაგრძნობინოთ თავადვე მარტივი ხერხით, რომელსაც ადგილების გაცვლა ეწოდება. ანუ თქვენ უნდა წარმოიდგინოთ თქვენი თავი იმ ადამიანის ადგილზე, ვისაც აზარალებთ თქვენი ცუდი საქციელით ან არაეთიკური საქციელით. კანტი აგრეთვე მომხრე იყო იმ იდეისა, რომ სახელმწიფომ ერთადერთი რაც უნდა გააკეთოს არის ის, რომ უზრუნველყოს მისი მოსახლეობის თავისუფლება. თუმცა იგი აგრეთვე თვლიდა, რომ სტანდარტული განსაზღვრება თავისუფლებისა იყო საკმაოდ არამყარი და არასწორი. თავისუფლება მისი აზრით არ ნიშნავდა იმის კეთებას, რაც გვინდა, როდესაც გვინდა და რანაირადაც გვინდა. თავისუფლება მისი აზრით იყო ის ქცევა, რომელსაც ადამიანი ჩაიდენდა მაქსიმალური ინდივიდუალური სათნოების გათვალისწინებით და ჩვენ ვიქცევით მონებივით მაშინ, როდესაც საკუთარი ან სხვისი მოთხოვნებისა და სურვილების დაკმაყოფილებაზე ვართ ორიენტირებულები. თავისუფალი ნება და ნება მორალისა და კანონის კარნახით არის ერთი და იგივე რამ. თავისუფლება არ არის სახელმწიფოს არარსებობა. თავისუფალი საზოგადოება არ არის საზოგადოება, რომელიც აძლევს ინდივიდებს ისაკეთონ, რაც უნდათ, როცა უნდათ და რანაირადაც სურთ. თავისუფლება უნდა აძლევდეს ადამიანს იმის საშუალებას, რომ იყოს უფრო ლოგიკური. კარგი სახელმწიფო წარმოადგენს რაციონალურობის ელემენტს ყველა ინდივიდში. ასე რომ სახელმწიფო უნდა იყოს ინსტიტუციონალიზირებული ვერსია ჩვენი პიროვნების საუკეთესო ვერსიისა. ჩემი აზრით ეს არის ემანუელ კანტის ყველაზე მნიშვნელოვანი ნაშრომი, თუმცა მას აქვს ნაშრომები სილამაზესა და ხელოვნებაზე. და ერთი შეხედვით ასეთი პოლიტოლოგი და ფილოსოფოსი, როგორ შეიძლება ლაპარაკობდეს, ისეთ ერთი შეხედვით განსხვავებულ რამეზე, როგორიც არის სილამაზე და ხელოვნება. თუმცა მისი ფილოსოფიის ფუძე სწორედ აი ასეთ ნაშრომში ჩამოყალიბდა. კანტი თვლიდა, რომ ცხოვრება იყო დაუსრულებელი ბრძოლა ჩვენს საუკეთესო ვარიანტსა და ჩვენს სურვილებს შორის. მაგალითად, სილამაზე, როგორიც არის ვარდები, ვაშლისხე, ფრინველი, არ აქვს მნიშვნელობა. სილამაზე აქვს სიამოვნებს ძალიან კონკრეტული მიზეზი. მისი აზრით
ეს სიგლამაზეები გვახსენებს ჩვენ საუკეთესო ვარიანტს. ერთადერთი რაც დაგვრჩა არის კანტის კრიტიკა, რომელიც იმაზე მიუთითებს, რასაც თავადაც მიხვდებოდით, კანტს ყოველთვის აკრიტიკებდნენ იმის გამო, რომ აქვს ძალიან რთული და კომპლექსური წერის მანერა. ხო და რადგანაც ამას თქვენ თვითონაც მიხვდებოდით და მეც უკვე საკმაოდ გამიგრძელდა ვიდეო, დღეისათვის სულ ეს იყო. ძალიან დიდი მადლობა იმისთვის, რომ მომისმინეთ. თქვენი ყოველი კომენტარი ეხმარება ჩემს ვიდეოს, აგრეთვე მაძლევს იმის მოტივაციას, რომ გავაგრძელო ამ ვიდეოების წერა. თქვენი ყოველი მოწონებაც სწორედ იგივე შედეგს დებს და ყოველი ახალი გამომწერი ჩემთვის კიდევ ერთი დამატებითი მიზეზია, თუ რატო უნდა გავაგრძელო ის საქმე, რასაც ვაკეთებ. რაც ჩემი აზრით არც თუ ისე ცუდი მიზეზია საიმისოდ, რომ გამოიწეროთ ჩემი არხი. კიდევ ერთხელ ძალიან დიდი მადლობა, შემდეგ შეხვედრამდე.